საღამომშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, სანამ დავიწყებდეთ ტარო საჯარო გაშლას, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლატარის პრინციპით და შევეკითხოთ ტაროს. რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების ჩაფიქრებულ პიროვნებაზე? რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა ჩაფიქრებულ პიროვნებაზე დაოჯახების? აბა ვნახოთ. პირველი ვარიანტი. ტაროს გავშლი 5 ვარიანტად. თქვენ ჩაიფიქრეთ ამ 1-დან 5 ვარიანტამდე რომელიმე ვარიანტი. დროს და წუთებს და წამებს მივუთითებ ვიდეოს ქვემოთ. ესე იგი, ტარო იშლება ლატარის პრინციპით. რამდენად გაქვთ პერსპექტივა ჩაფიქრებულ პიროვნებაზე დაქორწინების? ვნახოთ. ეკითხებით ოშოძენ ტაროს, რამდენად გაქვთ პერსპექტივა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაქორწინების? ვნახოთ. პირველი ვარიანტია. ახალი ხედვა გამოჩნდა პერსპექტივის რაღაცა გარკვეული იმედი. ვნახოთ, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე. რას ფიქრობს? ну ис арчеванс акетებს арчеванс акетებს თქვენ თუ სხვაზე რაღაც ორი არჩევანი აქვს და თქვენ კი ძალიან მოგწონთ ეს ჩაფიქრებული პიროვნება და აბა როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა ვნახოთ როგორ განვითარდება როგორ განვითარდება თქვენი მხრიდან შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ურთიერთობა არის ყველაფერი ამ ეტაპზე. მაგრამ მისგან ჩანს პასიურობა. პასიურობა, აბა რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? იცით, ეს პიროვნება თავს მშვენივრად გრძნობს თქვენთან. ძალიან კარგად გრძნობს თავს და ყველაფერს კარგს ფიქრობს. მოდით აბა მისი ინტერესი თქვენს მიმართ ნახოთ. მისი ინტერესი არის ის, რომ აი ეს სწორედ ეს არის მისთვის ის ურთიერთობა, რომელიც საჭიროა მისი კარიერისთვის, მისი წინსვლისთვის. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ განვითარების პერსპექტივა მაინტერესებს ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა? ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა არის ნაკლები, ჩემო კარგო, რაღაცა აგრესია წარმოიწევს წინაპლანზე, რომელიც არის დაფარული, რაღაცა პერიოდი არის დაფარული ეს აგრესია და თავს იჩენს რაღაცა მომენტში. მოიტყვიან ვერ დაიმალება ეს აგრესია რომელიღაცის მხრიდან. აბა თქვენი გრძნობა მაინტერესებს ამ პიროვნების მიმართ? თქვენი გრძნობა მაინტერესებს ამ პიროვნების მიმართ? თქვენი გრძნობა მაინტერესებს ამ პიროვნების მიმართ? თქვენთვის მიუღებელი ხდება ეს პიროვნება რაღაცა პერიოდის მერე. მიუღებელი. გესმით, თავიდან რომ იყავით ძალიან აღფრთოვანებული, მერე და მერე რო იყვენ გაგეხსნებათ ეს შეგრძნებებით, უფრო შეიძლება გაგინევდებათ ეს გრძნობა, გესმით, მის მიმართ და უფრო დაინახავთ მის ნამდვილ სახეს. მის ნამდვილ სახეს, რომელიც თქვენთვის ძალიან მიუღებელი იქნება. აი ესეთი იყო ისა პირველი ვარიანტის რა ვიტყვი, პირადი საკითხები.
მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს წავრო თქვენს ურთიერთობას, მისი გრძნობები, მისი ინტერესები, თქვენი გრძნობები, თქვენი ინტერესები და ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. როგორ ხედავს წავრო მიმდინარე თქვენს ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო იშლება ლატარის პრინციპით. ლატარის პრინციპით, ეს კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ 1-დან 5 ვარიანტამდე უნდა ამოირჩიოთ რომელიმე, ეს არის მეორე ვარიანტი. 1-დან 5-ამდე უნდა ამოირჩიოთ რომელიმე ვარიანტი. დრო და საათი მითითებული იქნება ვიდეოს ქვემოთ ვარიანტების მიხედვით. ესე იგი, ეს ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ურთიერთობას ტარო ხედავს ძალიან კარგა, ძალიან მშვიდობიანად, ძალიან მეგობრულს ხედავს, რომ იყოს სულიერად და ჰარმონიულად შერწყმული ურთიერთობა. შემდეგ მისი ფიქრები, აბა მაინტერესებს. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები, შეიძლება ითქვას თქვენს გარეშე მას არსებობა არ შეუულია ამ ეტაპზე. აბა თქვენი ფიქრები, თქვენი განწყობა მის მიმართ. თქვენი განწყობა მის მიმართ. თქვენ ცოტა არ იყოს რაღაცა მომენტში აგრესია გიჩნდებათ მის მიმართ. რაშია საქმე? აბა ნახოთ რაშია საქმე. ნახოთ რაშია საქმე. უინტერესო გახდება ეს სიყვარული თქვენთვის. თითქოს რაღაცა უფრო მეტს მოელით, მეტი გართობა გინდათ, აი ამ მეტი დრაივი გინდათ ამ ურთიერთობიდან და ცოტა არ იყოს მოსაწყენი გახდა თქვენთვის ეს ურთიერთობა. მამაკაცი ძალიან ჰარმონიულად გრძნობს თავს თქვენთან, მაგრამ თქვენ ხო გესმით, უფრო მეტი მრავალფეროვნება და რაღაც ის გჭირდებათ მუხტი. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივას. ნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივას. მისი მხრიდან ყველაფერი კარგად არის, მაგრამ თქვენი მხრიდან ცოტა არ იყოს ძალდატანებული ხართ უკვე ამ ურთიერთობაში. თითქოს ვიღაცა ძალას გატანთ. იცით რა, დღესვე რომ შეგეძლოთ, ალბათ პირდაპირ ეთყოდით, მიახლედით, რომ მე აღარ მინდა შენთან ურთიერთობა. მაგრამ თავს იკავებთ. მოდით აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობის პერსპექტივას, ურთიერთობის განვითარებას და საერთოდ თქვენს დაოჯახებას როგორ ხედავს ტარო? თქვენი დაოჯახება ტარო ხედავს ასეთნაირად, რომ თქვენი ურთიერთობა არის მართლა ბეწვზე კიდია თქვენი ურთიერთობა და ეს არის თქვენზე დამოკიდებული. თუ გინდათ ჩაჭრით ყველანაირ ამ დამაკავშირებელ ძაფს, თუ გინდათ გაერთიანებთ, მაგრამ დიდი ალბათობაა, რომ თქვენ ჩატეხოთ ყველანაირი ხიდი თქვენს შორის და შეწყვიტოთ ეს ურთიერთობა. არის დიდი პერსპექტივა. ეს იყო მეორე ვარიანტი. ტარო იშლება ლატარის პრინციპით. დაიმახსოვრეთ 1-დან 5-ამდე ვარიანტი, რომელი ვარიანტი ზეზონირდება. უფრო სწორად, რომელიც შეგხვდებათ, აი ეს არის თქვენი. ძალიან არ მიყვარს ხოლმე აი ესეთი ლატარის პრინციპით გაშლა, მაგრამ მოითხოვეს აქ ჩემი არქის გამომწერებმა, რომ აი ესე ჩამეწერა ვიდეო ესეთი საჯარო გაშლა ლატარის პრინციპით. მესამე ვარიანტი. ვარიანტების საათები და წუთები მითითებული იქნება ვიდეოს ქვემოთ და პირდაპირ შეხვალთ იმ დროზე და ჩაერთვება ის ვარიანტი.
ხო, ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ოშოძენ ტაროსთან ასე თემაზე. რა პერსპექტივა გაქვთ მასთან დაოჯახების? რას ფიქრობს ის პიროვნება? თქვენ რას ფიქრობთ? თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? აბა, ვნახოთ. როგორ თქვენი ახლანდელი ურთიერთობა? რა არის ეს რა ურთიერთობა? ვნახოთ, აბა. ურთიერთობა, რომელიც ბოლომდე არ გაგმაყოფილებთ და ფიქრობთ, რა არის ეს? მართლაც გიკვირთ, რა ურთიერთობა ეს? არ იცით, არ გადაგიწყვეტიათ, ვერ წყვეთ, გააგრძელოთ თუ შეწყვიტოთ. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება? რას ფიქრობს თქვენზე ჩაფიქრებული პიროვნება? ჩაფიქრებული პიროვნებისთვის თქვენ ხართ თქვენ ხართ რაღაცა ახალი წაკითხული წიგნი კი არა, და ახალი წაუკითხავი წიგნი უფრო სწორად. საინტერესო, დაინტერესებულია თქვენით, ფრიად, ასე ვთქვათ, და ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ის ძალიან იცით როგორია, არასერიოზულად უდგება თითქოს ამ საკითხს. აი, დღევანდელი დღე, რასაც მოუტანს, აი მითი ცხოვრობს. ეს ურთიერთობაც მისთვის არ არის სერიოზული. თქვენთან არის და მორჩა. აი, ესეც ახალისებს მას. აბა, ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ხართ რაღაცა ჩაკეტილი. ჩაკეტილი და არ უშვებთ, იცით, ამ გრძნობას. თითქოს არ გაწყობთ. არ გინდათ გული გახსნათ, გული გაუხსნათ თავისუფლად. თითქოს თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის მორიგი რაღაცა ჩვეულებრივი სიყვარული და შეიძლება ეს არც იყოს სიყვარული, უბრალოდ გაქვთ ჩვეულებრივად ურთიერთობა. და უბრალოდ მორიგი რაღაცა ურთიერთობაა თქვენს მეწყვილესთან. და რომ ამის შემდეგ შეიძლება უკეთესი ვარიანტი გამოჩნდეს. არ ხართ გახსნილი ამ პიროვნებასთან, ხო გესმით? დროებით ხართ, დროებით ამ პიროვნებასთან. აბა, ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას, განვითარების პერსპექტივას. როგორ ხედავს? აბა, ვნახოთ. განვითარების პერსპექტივა. ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა, ჩემოკარგო. თქვენ ძალიან ძალიან უკვირდებით, ძალიან უღრმავდებით ამ ურთიერთობას და არ მოიაზრება ეს ურთიერთობა თქვენთვის, როგორც აი ესე ვთქვათ, სერიოზული ურთიერთობა. არ მოიაზრება კიდევ ერთხელ დაამტკიცა ამ არგანმა. აბა, ვნახოთ მისთვის რამდენად სერიოზულია ეს ურთიერთობა. მისთვის, როგორც აღვნიშნე, მისთვის ეს არის უფრო გართობა, დროებითი ბედნიერება. ის უფრო ბედნიერად გრძნობს ამ ურთიერთობაში თავს, ვიდრე თქვენ. თქვენთვის თითქოს ეს ყველაფერი მოსაწყენია. მოდით, აბა, რამდენ როგორ ხედავს ეს, რა ქვია, ოშოძენ ტარო თქვენს დაოჯახებას და მოვრჩეთ ამითი. დაოჯახების პერსპექტივა. არა. არ არის დაოჯახების პერსპექტივა. ადამიანი, რომელიც თამაშობს თქვენ ცხოვრებაში, რა დაოჯახებაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი. ეს არის ორსახოვანი ადამიანი, რომელიც თქვენთან, რომელიც ერთობა რა, ასე ვთქვათ, ილამაზებს თქვენით ცხოვრებას. სინამდვილეს სულაც არ არის ის, როგორც თქვენ გონიათ. აი, ესეთი იყო მესამე ვარიანტი. შემდეგ მეოთხე ვარიანტი. საუბრობთ თემაზე, თქვენი ურთიერთობა, ეხლანდელი ურთიერთობა, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის შექმნილი ამ ქვეყნად, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო თქვენს, თქვენი დაოჯახების პერსპექტივას,
როგორ ხედავს ტარო თქვენი დაოჯახების პერსპექტივას, ნახოთ აბა. აბა ნახოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენი დაოჯახების პერსპექტივას. იმედია უკვე ჩაფიქრებული გაქვთ თქვენ, რომელიმე ვარიანტი 1-დან 5-მდე ლატარის პრინციპით იშლება ტაროს კარტი. ჩემი არხის გამომწერებმა მოითხოვეს აი ესეთი პრინციპით გამეშალა ტაროს კარტი, ლატარის პრინციპით. როგორც იცით, მე არა ვარ მომხრე ასეთ როტან გათამაშებას ტაროზე. ვინაიდან შეიძლება ფრიად უარყოფით ინფორმაცია მიიღოთ და ეს არ არის სასურველი თქვენი მომავალი მიმდინარე ურთიერთობისთვის და ცხოვრებისთვის, მაგრამ მაინც დავაკმაყოფილე ზოგიერთი ჩემი არხის გამომწერის მოთხოვნა. კი ბატონო. ეს არის მეოთხე ვარიანტი და ვეკითხებით ტაროს. თქვენი ახლანდელი მიმდინარე ურთიერთობა როგორია? როგორია მიმდინარე ურთიერთობა? მიმდინარე ურთიერთობა არის გამოფიტული ხოლგვარი სიყვარულისგან, გრძნობებისგან, რომ ხართ ორივე დაღლილი, რომელიღაცა უფრო მეტად. აბა ვნახოთ. გრძნობების ამპლიტუდა თქვენ შორის როგორია? რაღაც მომინდა ასეთი შეკითხვის დასმა ტაროსთან. როგორია გრძნობების ამპლიტუდა თქვენ შორის? გრძნობები თითქმის დამჟდარია, ეს ვიტყვიანა, ეს ენერგია, სიყვარულის ენერგია, გამოფიტული, დაცარიელებული. ეს თქვენი ურთიერთობა გრძნობებისგან არის დაცლილი. აქ რა შეკითხვა შეიძლება კიდე დაისვას? როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ერთ-ერთი თქვენთაგანი ძალიან გულგრილი ამ ურთიერთობის მიმართ. იმდენად გულგრილი, რომ იმას რაღა მოატრიალებს ამ გზნობისგან, ამ ურთიერთობისგან. ვერაფერი ვეღარ მოატრიალებს, შემოკარგო. ის არის უკვე ცალკე გასული ამ ურთიერთობიდან და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ საშიშ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ ის არის ხიბლში. ხიბლში და მას ისე ეცლება მიწა ქვემოდან, რომ შეიძლება ჩვენი ერთხელ საერთოდ ყველაფერი და თავზე დაეყაროს, რა თქმა უნდა, მთელი წარმატებაც და ყველაფერი მოპოვებული, რაც კი გაუკეთებია ცხოვრებაში. კარგი თუ რა ვიცი, რამაც მიიყვანა იამ და რამაც ის ჩააგდოა იამ ხიბლში, რა ხიბლშიც დღეს არის. და სხვადასხვაგვარად მისია ეს ხიბლი თქვენს ურთიერთობაზე და წაისახება. როგორც ჩანს, ეს თქვენ ხართ აქ ემოციური, დეპრესირებული ადამიანი, რომელმაც ვერ შეძლოა ამ პიროვნების, რომელიც აი ამ ხიბლშია, დამორჩილება და ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. ურთიერთობა მთავრდება. ის არის დასასრული და ტაროც ხედავს, რომ ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს. ეს იყო მეოთხე ვარიანტი. დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი. დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი. ისე იგი, ვსაუბრობთ თემაზე. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, მისი გრძნობები, მისი ინტერესები, თქვენი გრძნობები, თქვენი ინტერესები და როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, თქვენს დაოჯახების პერსპექტივას. აბა ვნახოთ. ტარო იშლება ლატარის პრინციპით და ეს არის მეხუთე ვარიანტი.
თქვენ უკვე დამახსოვრებული გაქვთ დამორჩეული რომელიმე ვარიანტი და აბა ვნახოთ ახლა თქვენი ახლანდელი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ახლანდელი ურთიერთობას როგორ ხედავს თქვენი ახლანდელი ურთიერთობა მე ამბოხე თავისუფლების მოყვარული ადამიანი თავისუფალი გრძნობები შემდეგ როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა სამყაროსთან თანადგომა სამყაროს თანადგომა მისი გრძნობები თქვენს მიმართ მისი გრძნობები თქვენს მიმართ ძალიან დიდი თქვენ ამას იმსახურებთ თქვენი გრძნობები მის მიმართ თქვენი გრძნობები მის მიმართ ასევე შეიძლება ითქვას რომ ახლად დაბადებული ვითხართ გახარებული მხიარული რაღაც თვითონ აღმოაჩინეთ პიროვნება რომელიც ცხოვრებას გილამაზებთ როგორ ხედავს წარო თქვენს თქვენი დაოჯახების პერსპექტივას როგორ ხედავს თქვენი დაოჯახების პერსპექტივას სწორედაც რომ ტარო ხედავს თქვენი დაოჯახების პერსპექტივას შესანიშნავი კარტია მოვიდა შესანიშნავი ეს არის მეხუთე ვარიანტი მეხუთე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრეთ, მეხუთე ვარიანტი, მინდა გითხრათ, რომ ეს არის შესანიშნავი ერთმანეთზე უკეთესი არკანები. აი ნახეთ. შეგიძლიათ დასკრინოთ. ვისაც გეკუთვნით ეს მეხუთე ვარიანტი და ვისაც არ გეკუთვნით, დასკრინეთ თქვენს, რომ თქვენთანაც იმუშაოს აი ამ არკანების ინფორმაციამ. აი ასეთი იყო მეხუთე ვარიანტი და სწორედ აი ასეთი დასასრული მიყვარს ხოლმე, როცა საჯარო გაშლის ბოლოში, ბოლოს აი ასეთი ტკბილი ინფორმაცია მოდის ტაროდან. შემოკარგებო დღეს გავშალეთ ტაროს კარტი ასეთ თემაზე და ეს იყო ლატარის პრინციპით გაშლა და შევეკითხეთ ტაროს, ესე იგი თქვენი მიმდინარე ურთიერთობა როგორია, რას ფიქრობთ, ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენ რას ფიქრობთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, თქვენი სიყვარულის ამპლიტუდა, ასე ვთქვათ, და დაოჯახების პერსპექტივა. ეს ყველაფერი შევეკითხეთ სხვადასხვა ვარიანტებში. ვარიანტების საათებს და წუთებს მიუთითებთ ვიდეოს ქვემოთ. და თქვენ შეგიძლიათ რომ ეგრევე დაწყაბოთ იმ ვარიანტზე და ნახოთ ინფორმაცია კონკრეტული ვარიანტის. ასე დამგვარად შემოკარგებო, მოიწონეთ ვიდეო. რამდენადაც თქვენ გაქვთ უკვე მიღებული ინფორმაცია და როცა გაქვთ მიღებული ინფორმაცია, ეს უკვე ნიშნავს თქვენ შეიარაღებას. და კიდევ გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გესურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული, დაოჯახება, ბედნიერება და ღვთისმფარველობა, რაც ყველაზე მთავარია. მომავალ შეხვედრამდე.